ECA Gigauri, საერთაშორისო გამჭრალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი. Მე მაინც ვარ ექიმების ოჯახიდან, ანუ მამიდა, ბიძა, მამა ჩემიც მათ შორის ექიმები არიან და მამიცი თითქოს ეს ტრადიციასავით იყო, რომ ჩვენც ძმა მყავს და ჩვენც რაღაცა ექიმები გავხდარიყავით. Мама ძალიან ისეთია. Ჩემს მიმართ ყოველთვის იცის, რომ რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მივიღო, ის იქნება სწორი. Აი ესეთი ურთიერთობა მაქვს მამაჩემთან. Როგორი კრიზისიც არ უნდა იყოს მათ შორის და ეხლა გასაგებია, რომ ისინი თვალყურს ადევნებენ ჩემს საქმიანობას, იციან, რომ სწორ გადაწყვეტილებას მივიღებ, მაგრამ შეცდომებსაც ყველა უშვებს და მე ვარ ის ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ შეცდომებს არ უნდა შეგვეშინდეს. Არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ შეცდომებს თუ არ უშვებ, შესაბამისად გეშინი ia ragatsis gaketeba. Amiton zalyan tamami var svadasva gadazqvetilebebis migebashi, imtoro vitsi rom ki shesadzula shetsdoma daushva, magra ara ushav. Tavaria ro visstalu am shetsdomaze da ar gavimeur. Iqo periodebi, rodesats viqavi ik im momentshi, rodesats shemezlo iseti ram gameketebina chemi kveqnistvis, rasats khonda shedegi. Matchoris vardebis revolutsiis shemdeg, rodesats ardeboda antikorruptsiuli reformebi da aseve svadasva uqebebshi reformebi, magalitad sasazgro politsiashi reformebis chatarebaze viqavi pasukhisgebeli da dghesats vkhedavt rom amas didi shedegi aqs da dghesats es qolaperi shenarchunebuli aris da saertot vamaqop imit rom მესაზღვრეების, ასე ვთქვათ, საქმიანობაში შევიტანე წვლილი. Მიხვდი ერთ რამეს, როდესაც ბევრს მუშაობ, შედეგი გაქვს. Როდესაც გაქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ აი რაღაცა გაუმჯობესო, უკეთესი გახადო, ამას ყოველთვის აქვს შედეგი. Ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია, როდესაც ვიღაცა ამბობს, რომ აი აზრი არ აქვს, აი ამას რა აზრი აქვს, არაფერი არ გამოვა. Შეიძლება იმ მომენტში არ გამოვიდეს, მაგრამ როდესღაც ნამდვილად გამოვა. ყველაფერმა მოახდინა გავლენა იმან, რომ ხევსური ვარ. Და მგონია, რომ ხევსურები მებრძოლი ხალხია და ნამდვილად არ ურიგდებიან არც ერთ შემთხვევაში უსამართლობას და სამართლიან ბრძოლაში არიან ყოველთვის. Მე მგონია, რომ ყველანი ბრძოლაში ვართ და ის ადამიანი, რომელიც დილით იღვიძებს და ფიქრობს იმაზე, როგორ გაუმჯობესოს თავისი ცხოვრება, ყველა იბრძვის და ყველა აკეთებს თავის გასაკეთებელს, ასე ვთქვათ, და ეს ალბათ ყველას უნდა გვახსოვდეს. Მაგრამ ჩემი ბრძოლა ალბათ იმით განსხვავდება, რომ მხოლოდ ჩემ თავზე არ ვფიქრობ და ვფიქრობ იმაზე, რა გავაკეთო იმისთვის, რომ ეს ქვეყანა უკეთესი გახდეს, რომ ადამიანებმა უკეთეს ქვეყანაში იცხოვრონ, რომ მათ არ ქონდეთ პრობლემა სამსახურის შოვნის, რომ მათ არ ქონდეთ პრობლემა შემოსავლის. ისინი არ იჩაგრებოდნენ, არავინ არ იყოს ამ ქვეყანაში, ვინც მათ დაჩაგრავს და იცოდნენ, როდესაც დაიჩაგრებიან, რა გააკეთონ და რა არის მათი უფლებები, რა მოსთხოვენ ხელისუფლებას. ჩემთვის აი ეს პატრიოტიზმი არ არის ესეთი ბანალური რამ. Აი ვიღაცა როდესაც ამბობს იმას, რომ მე მიყვარს ჩემი ქვეყანა, ამაში დარწმუნებული ვარ ყველა და მათ შორის მეც ძალიან ბევრ ამას ვდებთ. Უბრალოდ ამას ვაკეთებ იმიტომ, რომ ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა. Მინდა, რომ ისეთი ადგილი იყოს, სადაც ადამიანები ბედნიერები იქნებიან.